უცხოეთის ამბები ტულუზაში ბანკზე თავდასხმელი დაკავებული ამძევლები კი უვნებლად გაათავისუფლეს. Პოლიცია იძულებული გახდა შენობა შტურმი თაეღოს, რომლის შედეგად დამნაშავე დაიჭრა. Შეარაღებული მამაკაცი, რომელიც თავს ალ-ქაიდას წევრს უწოდებს, ბანკში შეიჭრა და 4 ადამიანი მძევლად დაიყვანა. Მოგვიანებით კი 2 მათგანი ნებაყოფლობით გაათავისუფლა. Პროტმოქმედის პეცრაზმის იმ წარმომადგენლებთან ითხოვდა შეხვედრას, რომლებიც 2 თვის წინ ტულუზაში ტერორისტ მუჰამედ მერას წინააღმდეგ სპეცოპერაციაში მონაწილეობდნენ. Ეგვიპტის დამოუკიდებელ მოსამართლეთა კოალიციამ საპრეზიდენტო არჩევნების არაოფიციალური შედეგები გამოაქვეყნა. Კოალიციის მონაცემებით არჩევნებში მუსლიმანი ძმების კანდიდატმა მოჰამედ მორსმა გაიმარჯვა ხმების 52%-ით, მორსის კონკურენტმა აჰმედ ჩაფიკმა კი 48% მიიღო. ოფიციალური შედეგები რამდენიმე საათში გახდება ცნობილი. მონაცემები ეგვიპტისა და საზღვარგარეთ მდებარე ყველა საარჩევნო უბნიდან უკვე მივიღეთ. ხმების 100% დათვლილია. მოჰამედ მორსმა 13.228.325 ხმა მიიღო. აჰმედ შაფიკმა კი 12.341.300. საბერძნეთს ახალი პრემიერ-მინისტრი ყავს. შეთანხმება მიღწეულია საპარლამენტო არჩევნებში გამარჯვებულმა სამმა პარტიამ უმრავლესობა შექმნა. კონსტიტუციის მიხედვით პრემიერ-მინისტრი ანტონი სამარისი საბერძნეთის პრეზიდენტს ახალი მთავრობის შემადგენლობას წარუდგენს. ანატონი სამარასმა ფიცი ათენის ეპისკოპოსის წინაშე დადო. საზეიმო ცერემონია პრეზიდენტის სასახლეში შედგა. საბერძნეთს მთავრობა ჰყავს. ეს იქნება ძლიერი ხელისუფლება, რომელიც საჭიროების მიხედვით ყველაფერს გააკეთებს. ახალი დემოკრატები, მემარცხენე დემოკრატები და ჩვენი პარტია ვიღებთ პასუხისგებლობას და კრიზისის დასაძლევად მუშაობას ვიწყებთ. ჩვენ ვაცნობიერებთ, როგორ უნდა მოახერხოთ ამოცანის გადაწყვეტა. ახალი დემოკრატები, პასოკი და მემარცხენე დემოკრატიული პარტია ანტიკრიზისული გეგმის შესასრულებლად მზად არიან, რაც კრედიტორების წინაშე ნაკისრი ვალდებულებების შესრულებას და ბიუჯეტში ხარჯების შემცირებას გულისხმობს. ახალი კოალიციის გეგმას მეორე ადგილზე გასულმა პარტია სირიზას ლიდერმა კატასტროფული უწოდა. ჩვენი მიზანი ევროპის კატასტროფული კურსის შეჩერება იყო. ჩვენ ვიქნებით ძლიერი ოპოზიცია და წინააღმდეგობას გაუწევთ ანტიკრიზისულ გეგმას. ჩვენი წინადადებაა, რომ არ შევასრულოთ ევროპის მკაცრი მოთხოვნები. სანამ კოალიცია მთავრობის ჩამოყალიბებას ზეიმობს, ათენში ათასობით ადამიანი პურის უბასოდ მისაღებად რიგში დგას. გაჭირებული ხალხის დასახმარებლად ფერმერები გაერთიანდნენ. ეს ადამიანები წლების განმავლობაში ჩვენი კლიენტები იყვნენ. ახლა მათ პურის ყიდვა აღარ შეუძლიათ. ამიტომ სოლიდარობას ვუცხადებთ და დახმარებას ვთავაზობთ. ეს ძალიან კარგი მაგალითია, თუ როგორ უნდა დაეხმაროს ხალხი ერთმანეთს. ერხედავთ, რაც გჭირს. ასეთ მძიმე დღეში არასოდეს ყოფილვარ. ამცირებენ პენსიებს და ზრდიან გადასახადებს. სიტუაცია უარესდება, მაგრამ მაინც ოპტიმისტად ვრჩები. მრავალ მილიარდიანი ვალის მქონე საბერძნეთში მოსახლეობის თითქმის 23% უმუშევარია. 20% კი სიღარიბეში ცხოვრობს. ჯულიან ასანჟი ეკვადორის განპოლიტიკურ თავშესაფარში თხოვს. სკანდალური ვიკილიქსის დამფუძნებელმა ლონდონში ეკვადორის საელჩოს უკვე მიმართა. ასანჟის თხოვნას წინ უძღოდა დიდი ბრიტანეთის უზენაესი სასამართლოს გადაწყვეტილება. შვედეთში ექსტრადიციის შესახებ საქმის განხილვაზე ასანჟს უარი უთხრეს. ჯულიან ასანჟი პოლიტიკური თავშესაფრის სათხოვნელად გუშინ საღამოს ლონდონში ეკვადორის საელჩოში მივიდა და მთელი ღამით იქ დარჩა. ამის გამო კი ბრიტანულმა პოლიციამ შესაძლოა იგი დააპატიმროს. ავსტრალიელმა ჟურნალისტმა პირობითი გათავისუფლების პირობა დაარღვია. იგი ვალდებული იყო ღამის 10 საათიდან დილის 8 საათამდე პოლიციაში დარეგისტრირებულ მისამართზე ყოფილიყო. ოფიციალური განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ ასანჟმა პოლიტიკური თავშესაფარი ითხოვა, ეკვადორის დედაქალაქში საგარეო უწყების ხელმძღვანელმა გააკეთა. ეკვადორის მთავრობის სახელით მსურს გაცნობოთ, რომ დიდ ბრიტანეთში მცხოვრები ავსტრალიის მოქალაქე ჟულიან ასანჟი ლონდონში ეკვადორის საელჩოში გამოცხადდა და ჩვენს ქვეყანას მისი დაცვა სთხოვა. იმის საფუძველზე, რომ მისმა ქვეყანამ, ავსტრალიამ, როგორც თვითონ ამბობს, ნებისმიერ ქვეყანაში მის დაცვაზე უარი თქვა. თავშესაფრის მოთხოვნამდე რამდენიმე კვირით ადრე ვიკილიქსის დამფუძნებელი ეკვადორის პრეზიდენტს პირადად ესაუბრა. მათი დიალოგის საინტერესო ფრაგმენტი მედიაში გავრცელდა. Thank you, President Correa. Ha sido un gusto conocerlo, Julian. It's been a pleasure to meet you, Julian, at least in this way. And cheer up. Welcome to the club of the persecuted. Thank you. Take care. Don't get assassinated. Sí. Gracias. Thank you.
ასანჟი ყველა გზას მიმართავს ექსტრადიციის თავიდან ასაცილებლად. შვედეთში იგი სექსუალურ ძალადობაშია ეჭმიტანილი. თავად ბრალდებული თავს უდანაშაულოდ მიიჩნევს და აცხადებს, რომ მის წინააღმდეგ ბრალდებებს პოლიტიკური სარჩული აქვს. იმ შემთხვევაში, თუ შვედეთის სკანდალურ ჟურნალისტს შეერთებულ შტატებს გადასცემს, მას საიდუმლო დოკუმენტების გამჟღავნებისთვის სამუდამო პატიმრობა ემუქრება. ოფიციალური ლონდონი ევრო 2012-ის მეოთხე ფინალს ბოიკოტს უცხადებს. დიდი ბრიტანეთის მთავრობის წევრები კვირას კიევში ინგლისისა და იტალიის ეროვნული ნაკრებების მატჩს არ დაესწრებიან. პრემიერ-მინისტრის ადმინისტრაციის ოფიციალურ განცხადებაში ნათქვამია, რომ გადაწყვეტილება უკრაინაში შერჩევითი მართლმსაჯულებისა და კანონის უზენაესობის უგულვებელყოფას უკავშირდება.